میخوایی بگیم نخو کشی و داخل گزه سخونه این بسو مغزه مغزه مگی نمیخو میرو جان سرگیز خورو بیست اسیز پروپاگانه سر پارا کتی کنه بعد سو بار چشید کنیز خورو بار سیگاره چاله چه هرش Arsoms, Aritseva, Dakave Bulies Sportit, Aksik Argine Biscopa, the Survili, Gartes Uketesi, Sport Darbashi, the Presidenti Politikashi. Provocatiuli, Shira de Patajuri, Classicuri, Liberalismis Principeb the Daputz Nebuli Parties Lideri, Amskrovsim Stereotypes Rasats, Cartuli Politico Sebi, Shirat Vertspedaven. Შეუძლია პარტიული ყრილობა მარიხუანის, მწვადის და მუსიკის ფონზე გამართოს. 7000-მდე ადამიანი ეპისკოპოსა დაკურთხოს და ჯარში გაწვევისგან გაათავისუფლოს. თამამია მისი საარჩევნო დაპირებებიც კი. საბჭოთა კავშირი დაიშალა, მაგრამ ბევრად ადამიანების ფინებში ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირი ცხადია. გიჩი დეშ მაგის არსებობს, რომ გააცნობოს წარმოდგენები სამყაროს შესახებ. Girchis საპრეზიდენტო კანდიდატი ამბობს, რომ საარჩევნო პროგრამაზე ბევრი არ უფიქრიათ. Ამომრჩევლებს პირდებიან იმას, რაზეც ბოლო ორი წელია საუბრობენ: ლიბერალურ ნარკოპოლიტიკას, ეკონომიკის გაჯანსაღებას, სამხედრო სავალდებულო სამსახურის გაუქმებასა და ვეტოს ეფექტიანად გამოყენებას. Მე არ მგონია რომელიმე პრეზიდენტობის კანდიდატმა გაბედოს რო ეგეთ რამე შეპირდეს საარჩევნებს, რო ყველა კანონს რომელიც იქნება მიმართული ადამიანის თავისუფლების შეზღუდვისგან დაადებს ვეტოს და თვითონ პირადად წავალ, მე მართლა პირადად წავალ არც ერთ პრეზიდენტს არ გაუკეთებია ამ ქვეყანაში პარლამენტში 150 პარლამენტის წინაშე და დავიცამ ამ ვეტოს. Didi politikuri gegmebi aks prezidentobis khal kandidatsats 66 წლის Salome Zurabishvilis ყოველდღიური უცვლელი წესი დილის 8 საათზე ცურვა საარჩევნო კამპანიამ ნაწილობრივ დაარღვია. Ახლა დრო საკუთარი თავისთვის, დასვენებისა და განტვირთვისთვის უფრო იშვიათად აქვს, მაგრამ წყალი და ცურვა ისაა, რაც ენერგეტიკული ბალანსის დაცვაში ეხმარება. ცხონება არის ძალიან კარგად გრძნობ თავს, როგორც თევზი წყალში, იმიტომ რომ თევზი ვარ ჰოროსკოპით. Და უფრო მიყვარს ხადია ზღვაში ცურავა. Ეს არის კიდევ უფრო დიდი ბედნიერება, მაგრამ სადაც არა, იქ აუზიც ძალიან კარგია. ცურავ ანორმოზა 5 წუთს 1 კილომეტრს, რომელიც პირველს მივახცევ. ჯანსაღი ცხოვრების სტილს რომ უფრო მეტი მიმდევარი უნდა ჰყავდეს, ამაში კიდევ ერთხელ მაშინ დარწმუნდა, როცა რეგიონებში საარჩევნო კამპანია დაიწყო. Ჭარბობს ცხადია ის სოციალური პრობლემები, რომელიც ყველას აწუხებს მთელ საქართველოში, პირველ რიგში, მაგრამ ასევე ჭარბობს ამ ბოლო პერიოდში წუხილი ამ ნარკოტიკების საკითხზე, რომ რაღაცნაირად ამან მიიღო ახალი სიცოცხლე. თათი ამოდი ახლა. Საარჩევნო კამპანიის მონაპოვარია ძაღლი გომბორა. პრეზიდენტობის კანდიდატმა ის კახეთში იპოვა და საცხოვრებლად თბილისში გადმოიყვანა. გომბორზე გველოდებოდა, ჩავისვით მანქანაში და გომბორა დავარქვით. წყილებიანი იყო, ყარდა და ეხლა არის ლამაზი ფიჭი, ხო? 40 წლიანი დიპლომატიური კარიერა და საგარეო პოლიტიკაში მუშაობის გამოცდილება ზურაბიშვილს იმის თქმის საფუძველს აძლევს, რომ ის ხალხის ხმა იქნება ხელისუფლებაში. საქართველოს ხმა კი ქვეყნის ფარგლებს გარეთ. 28 ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნებში ზურაბიშვილი დამარცხებას არც განიხილავს. საპრეზიდენტო კაბინეტს ორბელიანის სასახლეში მოაწყობს. სამსახურში კი იმ სახლიდან ივლის, სადაც ახლა ცხოვრობს. ძალიან ახლოს არის, ფეხით შეიძლება ათონელზე გადასვლა და მერე აქეთკენ დაბრუნება. ვთვლი, რომ აურა, რომელიც არის პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციაზე, მე არ მიხდება. Arts aura da arts hava da Orbelianebis sasakhle bevrat upro ukhteba kveqanas vidre pseudo Reichstagi Mishas mier mopikrebuli Mikhail Saakashvilis ashenebus sasakhleshi apirebs mushaobas gamarjobis shemtkhovashi Grigol Vashadze sagareo sakmeta kidev erti qopili ministri Me rato unda ambetshen amas kartveli khalkhshi gadaqvels da rato prezidentoba imeto rom დრო მოვიდა რომ ხალხი რომელსაც უკვე არავითარი პოლიტიკური და მორალური უფლება არ აქვს არც პარლამენტში იყოს და არც მთავრობაში დატოვონ თავისი პოსტები და წავიდნენ სახლში მოგაგვანებონ თავი. გრიგოლ ვაშაძის ყველაზე დიდი გულშემატკივარი 12 წლის ელენე ვაშაძეა. ჩემი აზრით ძალიან ჭკვიანია.
Ты мне тоже мы сармо вобратган мама чемия, махсаура, ваим тро, махса кола пери ахсаус, кола пакти, ци жатс мамхтара, ира. А да мне не птамола пара кевисуна. Ха. Ха? Дипломатии ури გამოცდილება და სამართლებრივი განათლება მისთვის მთავარი უპირატესობა. Ახალი მიდგომების და სტრატეგიის შემუშავებას აპირებს მოკავშირე ქვეყნებთანაც. Გრიგოლ ვაშაძემ იმედის კვირას გაუმხილა რა გეგმები აქვს ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნებთან დაკავშირებითაც. რა თქმა უნდა. Михаил Саакашвილს და დანარჩენ პოლიტპატიმრებს, რომლებიც ციხეში არიან. Мерабишвილსაც და ცა ახალაიასაც და ცააძესაც და სულ ყველას, იმიტომ რომ მორჩა უკვე პოლიტიკური დევნა საქართველოს უნდა დამთავრდეს. Президентობა და სახელმწიფოს მართვა 38 წლის ნიკოლოზ ლეკიშვილის ბავშვობის ოცნება. Слогани ამ შემთხვევაში არის დავეწიოთ და გავუსტროთ შვეიცარიას. ჩემი სიტყვები არის ასეთი, ეს არის იაპონური მიდგომა. Цина საარჩევნო კამპანია სოციალურ ქსელში ჯერ კიდევ 8 აპრილს დაიწყო. Ახლა მისი Facebook გვერდით 7000-მდე ადამიანია დაინტერესებული, მაგრამ ეს პლატფორმა ახლა მისთვის საკმარისი არ არის. ოფიციალური წარდგენა დაგეგმილი გვაქვს ჩვენ უშუალოდ რუსთაველზე პარლამენტის შენობასთან, სადაც დაუიძრძე 1999 წლის 9 აპრილს. Ტრაგიკულად გარდაიცვალა ჩემი ბებია თინა თინანოქიძე და ჩემთვის სიმბოლურია, რომ აი ზუსტად იმ ადგილიდან, სწორედ იქიდან დაიწყებ და ეს ამ ყველაფერს ექნება საჯარო ლექციის ფორმატი, ძალიან ორიგინალური ფორმა. ორიგინალურია მისი დაპირებებიც. გამარჯვების შემთხვევაში ხალხს სიმშვიდეს, პირად მყუდრო კერას, სტაბილურ სამსახურს, საინტერესო საურთიერთობო წრეს, მოგზაურობასა და დასვენებას პირდება. აგინეცო, პლეი სადარი პლეი. Love me tender. Elvis Presley. სიყვარულზე ვღერის. როცა გიორგი შენგელაიას წინ კამერა და ოპერატორი ჩნდება, პოლიტიკაც ავიწყდება და არჩევნებიც. ერთდროულად ხდება სცენარისტი, რეჟისორი და მთავარი გმირი. ეს დროში ხო დააფიქსირეთ? კი, გადავიხედე. თუ მიდევ, სულ რა დაიწყო საბჭოთა კავშირის გაუქმდა. მისთვის სახელმწიფოს იდეალური მოდელი ამერიკისა, არჩეული პრეზიდენტი კი თომას ჯეფერსონია. როგორც თვითონ ამბობს, მას ბევრი რამი თქავს. თომას ჯეფერსონმა იცოდა ადვოკატობა, იცოდა აშენება სახლის, უკრავდა სკრიპკას და ცეკვავდა მენუეს. მე ვარ ეგეთ დაახლოებით. მე ვიქნები კაი პრეზიდენტი, იმიტომ რომ მე ვარ ინტელიგენტი, მე ვარ ინტელექტუალი, მე ვარ ხალხის მოყვარული, მაგრამ აბსოლუტურად სუფთა. მე არაფერი არ მაქვს ალევსი ვალი, ცხოვრობ მხოლოდ ჯამაგერზე. გიორგი შენგელაია ფიქრობს, რომ მისი პრეზიდენტობა წარმატებული მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება, თუ პრემიერ-მინისტრის პოსტს ბიძინა ივანიშვილი დაიკავებს. ნანობს ივანიშვილის მისამართით ორი თვის წინ გაკეთებულ განცხადებას და ახლა თანამშრომლობას თავაზობს. აი მე ვიქნები პრეზიდენტი, ბიძინა იქნება პრემიერ-მინისტრი. Там ერთი მაგაზე კარგად ვინც ეგ მე არ ვიცი ეგენი. ბანკი ისა. Там мере гуак ადამიანური ძალიან დიდი სიყვარული, რა მე უყვარვარ ვიცი ნახდა და მე მიყვარს ეგ არა. გიორგი შენგელაიამ უკვე იცის რა და ვინ სჭირდება ავლაბრის საპრეზიდენტო სასახლე და სამი მრჩეველი. პეტრე მამრაძე, ანი დოლიძე, ხო ეს ანი დოლიძე, შეჭამს ლუბოს. და მესამე? დაგეწევდა გადახლობა. მესამე იქნება არმაზ ახვლედიანი ბათუმიდან. ეს სამი ეკნებიან ჩემ ჩევლები. მე თი არ მინდა ნახეთ რამდენი კაცოს ეხლა მარგალეშოს. სუღურა თავნეს სახში. იქაც ეკონომიმე მეკნება, იმასაც პენსიონერებს ეცა. პატრიარქის მართველი საბჭოს წევრი გიორგი ანდრიაძე საპრეზიდენტო მარათონში ჩართვას მხოლოდ ერთი მიზეზით დათანხმდა. პრეზიდენტის კარი გაუღოს ლაზურ დიასპორას, მიანიჭოს მათ მოქალაქეობა, დაახლოვოს ქართულ ფესვებთან და მისცეს შანსი საქართველოში ბიზნესი წამოიწყონ. საქართველოს მოქალაქეებს შევმატებთ გულანთებულ ლაზებს, ხალიბებს, რომელთაც წარმატებული ეკონომიური მდგომარეობა აქვს თავის ქვეყანაში და როდესაც ისინი საქართველოს მოქალაქეები გახდებიან, 10-მაგად 100-მაგად უფრო მეტად გააგრძელებენ ამ ქვეყანაზე ზრუნვას. საქართველოს რა სჭირდება, კარგად იცის მიხეილ გელასალუაშვილმა, თეოლოგმა, პოლიტოლოგმა, კონსტიტუციონალისტმა და გამოცდილმა საპრეზიდენტო კანდიდატმა.
ჩვენი შემოთავაზება არ არის რომ ჩვენს პროგრამას დაუჭირონ მათ მხარი. არამედ მოგცენ შესაძლებლობა მეორედ მოსვლის წინალე დროის მონაკვეთში მათ უწინამძღოლ იმ ურთულეს გზაზე, რომელსაც დღეს ადგას ჩვენი ქვეყანა. ამიტომ ამ გაგებით ჩვენ მოვდივართ იმისათვის, რომ საქართველოს მოსახლეობას სულების ხსნაში დავხმაროთ. 15 პუნქტიანი საპრეზიდენტო პროგრამა სახელწოდებით გაბრწყინებული საქართველოსთვის მიხეილ სალუაშვილმა იმედის კვირას სიმბოლურად შერჩეულ ადგილას სამების საკათედრო ტაძრის ეზოში გააცნო. მაგალითად, დღეს საპარლამენტო დივანი ყავს პრეზიდენტის ინსტიტუტს, საპარლამენტო დივანი ყავს მთავრობას, ყავს ესე იგი სახალხო დამცველს და ჩვენი შემოთავაზება აი ამ ჩამონათვალს დაემატოს საპატრიარქოს საპარლამენტო დივნის სტატუსი. არი ფიქრებს იმაზე, ნეტარამდეს ავიღებ ხელფას ამ პრემიასო. პირიქით, იმას ფიქრებს, რომ ნეტარამდეს მიცავ ხალხსო. მართლა მჯერა, რომ მამაჩემი იქნება ისეთი პრეზიდენტი, როგორც ყველას უნდა. პრეზიდენტობისთვის საპატიო კანდიდატია მამა, დავით რუსფაშვილი. ნალო. ერთი ხმა მაქვს, იმიტომ რომ 18 წლის გახანყვე და ესე ერთი ხმა გარანტირებული მაქვს ოჯახიდან. 30 წლიანი პოლიტიკური კარიერის განმავლობაში პირველად დავით უსუფაშვილმა გადაწყვიტა გახდეს პრეზიდენტობის კანდიდატი და შემდეგ საქართველოს რიგით მეხუთე პრეზიდენტი. იყოს ქვეყნის მმართველი მომდევნო 6 წლის განმავლობაში და იყოს პირდაპირ წესით არჩეული ბოლო პრეზიდენტი. აი დღეს რო ვარ თავდაჯერებული და საკუთარ თავში დარწმუნებული, რომ ამ საქმის გაკეთება ძალიან კარგად შემიძლია ჩემი ქვეყნისთვის, აი ესეთი რწმენა მქონდა ერთადერთ ხელ. როდესაც ვიყავი 21 წლის ახალგაზრდა, აი ახლა ვარ 50 წლის, მაქვს 30 წლიანი გამოცდილება პრაქტიკული, საჯარო, პოლიტიკური, სახელმწიფოებრივი საქმიანობის და დიახ თამამად ვაცხადებ, რომ შემიძლია ვიყავი ამ ჩვენი ძალიან ლამაზი ქვეყნის პრეზიდენტი. დავით უსუფაშვილი გამარჯვების შემთხვევაში პირველ საპრეზიდენტო სიტყვას ავლაბრის სასახლიდან იტყვის. ხალხს ნდობისთვის მადლობას გადაუხდის და შემდეგ პრემიერთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად მოიფიქრებს და გადაწყვეტს ავლაბრის სასახლის ბეთს. ჩემი წინადადება იქნებოდა ავლაბრის სასახლის გამოცხადება საქართველოს რესპუბლიკის სასახლედ. პრეზიდენტი იქ დააჯილდოვებდა გამოჩენილ ადამიანებს. მოსამართლეები იქ დადებდნენ ფიცს. პრემიერ-მინისტრი იქ მიიღებდა მაღალ სტუმარს. პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის 45 კონკურენტიდან ერთ-ერთი მისი წინამორბედია. დავით ბაქრაძე საპრეზიდენტო მარათონში მეორედ ჩაერთო. თუ ვინმე მეტყვის, რომ პრეზიდენტს მაგალითად არ ეხება ქვეყანაში ეკონომიკა, სამუშაო ადგილები და პენსია, კი ბატონო, მე პატივს ვცემ კანონს და კანონმდებლობას, მაგრამ მაჩვენოს, ვინც ამას მეტყვის, მაჩვენოს კანონი, რომელი კანონის მიხედვით არ უნდა აწუხებდეს პრეზიდენტს ქვეყანაში 700,000 პენსიონერის მდგომარეობა, რომელი კანონის მიხედვით არ უნდა აწუხებდეს პრეზიდენტს, რომ მილიონზე მეტი ქართველი წასულია ქვეყნიდან. შრომითი ბაზრების გახსნა და სამუშაო კვოტები ემიგრანტებისთვის. ეს იქნება უცხოეთში ვიზიტებისას დავით ბაქრაძის მთავარი სასაუბრო თემა. ასეთივე გეგმები აქვს სტუდენტებთან დაკავშირებითაც. სარეზერვო ფონდის ნახევარს ის სტუდენტების დასაფინანსებლად გამოიყენებს. ამერიკაში სწავლობს ახლა მისი უფროსი შვილიც. ქართველების ორგანიზაცია დააფუძნეთ უკვე თუ ჯერ ვერა? რა ვიცი, მე აი აქაურ ქართულ სტუდენტებს ველაპარაკები და ვკრიფავ და ნელ-ნელა უფრო აქტიურად ყოველ დღე და ნახოთ. აქაურ ქართველებს შენ გააქტიურე და აქაურებს მე მივხედავ და ამერიკა შენ მიხედე, საქართველოს ნალა მიხედავ. ა ვო ვინ იქნება საქართველოს რიგით მეხუთე პრეზიდენტი, ამას 28 ოქტომბერს ამომრჩეველი გადაწყვეტს. თავად პრეზიდენტობის კანდიდატების სურვილი კი მაღალი აქტივობა და სწორი არჩევანის გაკეთებაა.